გამტოვე, იმიტომ რომ იყო ცირკი და ცირკში მონაწილეობას არ ვაქვს. ვისგან იყო პროვოკაცია? ალბა რამიშვილისა და ირაკლი კაკაბაძე. რა კონკრეტულ საკითხს მოხდა დაპირისპირება ვისით? ნაცაც არ უნდა და კადრების ნახვა და ამასთან დაკავშირებით. თქვენი პროტესტი რამ გამოიწვია ალბათონა ეკა? იმ პროვოცირებამ რაც იქ მოხდა, გასაგებია მგონი. ხო, ვისი მხრიდან იყო? აი კონკრეტულად რა ფაქტებზე საუბრობთ? ირაკლი კაკაბაძისგან და ალბა რამიშვილისგან. იქ მოაწყეს კონ რაღაცა ცირკი და ცირკში მონაწილეობას არ ვაკრებ. ეკამ ითხოვა სიტყვა, კითხა კიდეც რაღაც ჩვენ საქმთან მინისტრს, რაც მას წამოუხდა ირაკლი კაკაბაძე და მიანჭა მეთქი, მიაყენა შეურაცხყოფა. სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა კი, ეკას ამის მოთხენა არ მომდა, მიუახლოვდა ირაკლის, ის წამოეჭრა და ნუ იყო რაღაც ცოტა უსიამოსანახაობა. ბილადრო თქვა ცოტა უსია. კაკაბაძე. საბოლოოდ დაცვამ, დარბაზის დაცვამ გაიყვანა ეკა დარბაზიდან. აი კამერა შემოვიდა და მე საბოლოოდ ისევ გავიდა, ეკა ეთხოვდა რომ აა დაატოვებინეს არა ეკას, არავინ არ შეუშლიდა ხელს, ვინ დარჩენილიყო, მაგრამ პრინციპში ის ფონი, რაც უცებ შეიქმნა კაკაბაძის გამოხტომის გამო, შეუძლებელს ხდიდა ალბათ ეკას ყოფნას იქ.